აი ბიჭები გოგოებს რომ ეტყვიან ამ პირიქით, რომ არ მეცალა, დაკავებული ვიყავი, ვერ მოგწერე, ვერ მოგაქციე ყურადღება. რეალურად ყველას დღეში გვაქვს 24 საათი და არავინ არ არის იმედენად დაკავებული, რომ რამე ვერ მოგწეროს, ყურადღება ვერ მოგაქციოს. ყველაფერი არის პრიორიტეტები. ასე არის ზუსტად უძრავ ქონებაში. მომხმარებლები მოდიან ხოლმე ჩვენთან და გვეუბნებიან, რომ ხომ გადმომირეკავთ, ხომ მომაქცევთ ყურადღებას, ხომ არ დაგავიწყდებით. რატომ აქვთ ეს რეაქცია, რატომ აქვთ ეს კითხვა ჩვენთან? იმიტომ რომ ბაზარზე ბევრი აგენტი არ პასუხობს ტელეფონს, არ პასუხობს მესიჯებს, როდესაც თავისი მომხმარებელი წერს ან ურეკავს. ეს ხომ კატასტროფაა და ჩვენთან ეშინიათ ხოლმე, რომ მოდიან, ხომ მომაქცევთ ყურადღებას. რა თქმა უნდა მივაქცევთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ასეთი წესი. ჩვენთან როდესაც მოდიხარ უძრავი ქონების გასაყიდად, პირადი აგენტი ყავს. ანუ ყავს ერთი ადამიანი, რომელიც კონკრეტულად შენზე არის მობმული, შენს ქონებაზე, როცა გინდა დაურეკავ, როცა გინდა შეაწუხებ და ვალდებულია, რომ გიპასუხოს ყველაფერი შენი უძრავი ქონების შესახებ.